გამწონების მორიგი აქცია მოეწყო ლისის ტბის მახლობლად დღეს ფიჭვის 200-მდე ნერგი დარგეს. ღების დარგვის პროცესში საპარტნიორო ფონდისა და თბილისის მერის წარმომადგენლები ჩაერთნენ. ტერიტორია სადაც ახალი ნერგები ჩაიყარა ფრანგული კინოსკოლის მახლობლად მდებარეობს, რომელმაც მალე ფუნქციონირება უნდა დაიწყოს. ინიციატივის მიზანი თბილისში ეკოლოგიური მდგომარეობის გაუმჯობესება და თბილისის გარშემო რეკრეაციული ზონის გაფართოება. ალბათ დიდი ბედნიერება, როცა გაქვს საშუალება შენს ოჯახის წევრებთან ერთად, მეგობრებთან ერთად, თანამშრომლებთან ერთად, კოლეგებთან ერთად დარგო ნერგი. 3000-ზე მეტი ნერგი ჩამოვიდა დღესდილით რაჭიდან. ნაწილი დაირგო თბილისის ზღვაზე, ნაწილი დაირგო ორთაჭალაში. უკვე მეხუთე წელია ბატონი დავითის ძალისხმევით ქალაქის მასშტაბით ხორციელდება გამწვანების ღონისძიებები და ძალიან კარგია, რომ ამან უკვე ტრადიციის სახე მიიღო. დღევანდელი აქციის ფარგლებში 3000-მდე ნერგის დარგვა განხორციელდა თბილისის სხვადასხვა ტერიტორიაზე, მათ შორის თბილისის ზღვაზე, დღეს აგერლისის ტბის მიმდებარე ტერიტორიაზე. აქ ამ ტერიტორიაზე, აქ იქნება ფრანგული კინოსკოლა, ფრანგული კინოსკოლის ფილიალი. აი ერთი შენობა გაშენდა, გაზაფხული დანიწყება მეორე. აქ ამ ტერიტორიაზე იქნება დარგული დაახლოებით 200-მდე ნერგი.